23 აგვისტოს გადამფრენ ფრინველებზე ნადირობის სეზონი იხსნება და 2026 წლის 1 მარტამდე გაგრძელდება. ნადირობის სეზონთან დაკავშირებით გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში ვკითხულობთ: გადამფრენ ფრინველებზე ნადირობის მსურველმა ნადირობამდე უნდა გადაიხადოს გარემოდან გადამფრენი ფრინველების ამოღებაზე დაწესებული მოსაკრებელი, რომელიც 10 ლარს ითვალისწინებს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი უკანონო ნადირობის ფაქტების პრევენციის, აღკვეთისა და გამოვლენის მიზნით სეზონის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით 24 საათიან მკაცრ კონტროლს განახორციელებს. დეპარტამენტი მოქალაქეებს მოუწოდებს მკაცრად დაიცვან კანონი, კანონდარღვევის გაფიქსირების შემთხვევაში კი დარეკონ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ცხელ ხაზზე 153, აღნიშნულია განცხადებაში.